ჭახანამ მოიგო ეს პარტია. ახლა შენ უნდა დადო კითხვა. კაი, დაიცა. გასწორა გუშინდელმა დეითმა, მაგრამ უეჭველი ვიცი რომ შენ გააკუე. გამარჯობა, მგონი ნომერი შეგეშალა. მე კურიერი ვარ, აი გუშინ რო კიტრი და ვაზელინი ამოგიტანე. <laughs> ბაჭო, შენი ჯერია. გასწორა გუშინდელმა დეითმა, მაგრამ უეჭველი ვიცი რომ შენ გააკუე. ახლა ხანს ჩავიჯვი, მოგწერ ცოტა ხანში. <laughs> ეს პარტახი, სად დაითრია ეს კარტები ბიჭო? ბიჭო, როგორც მახსოვს ვიღაც ჩათლახებისგან ვიყიდეო. ჩათლახების მეც რას ვიცნობ? აგერ ერთ-ერთი მე ვარ. უფრო კონკრეტული პასუხები მჭირდება გაიოს. არა ბიჭო, ეგრე ქვია კომპანიას. რა, კაცო, ჩათლახი? ხო. კაი, პირველ რიგში პაჭოზე მილიონჯერ უკეთესი ხის სახლი უნდა ავაგოთ და ეგ ჩათლახი კარტიც ვითრიოთ. ეგ ღა მაკლია, პაჭოს ჩემზე უფრო ხოდიანი თემა ქონდეს. ამას ასი არ დავტოვებ..